გამარჯობათ გოგოებო და ბიჭებო, მინდა ერთი საინტერესო ფაქტი გაგაცნოთ ტაროს შესახებ. ძალიან საინტერესო ფაქტი. ჯერ რიცხვს წაგიკითხავთ. ენა თუ არ მოვიტეხე, კაია. 302 სექსტილიონ, 231 კვინტილიონ, 454 კვადრილიონ, 903 ტრილიონ, 657 მილიარდ, 293 მილიონ, 676 543. ეს არის იმ კომბინაციების რაოდენობა, ანუ იმ ისტორიების და იმ პასუხების რაოდენობა, რაც შეგვიძლია მივიღოთ ტაროს 78 კარტიანი დასტის მეშვეობით. ძალიან საინტერესო ფაქტია მე მგონი. ეს უბრალოდ საიდან გამიჩნდა ამის დათვლის სურვილი, რა თქმა უნდა, ხელოვნური ინტელექტის წყალობით. მე ამდენი მათემატიკა სად შემიძლია. ერთ-ერთმა რეგვენმა დამიწერა რაღაც უაზრო კომენტარი და მერე დავფიქრდი, რომ მართლა მეთქი, რამდენი კომბინაცია შეიძლება გამოვიდეს. იმას, რა თქმა უნდა, საკადრისი პასუხი გავეცი, მაგრამ მერე მე თვითონ აი ესეთი კითხვა დამებადა და დავათვლევინე ხელოვნურ ინტელექტს. აღმოჩნდა, რომ აი ამდენი ისტორიის წაკითხვა შეიძლებოდა. მე ვფიქრობდი, რომ მილიარდობით იქნება მეთქი, მაგრამ აღმოჩნდა კვადრილიონები, ტრილიონები, კვინტილიონები, სექსტილიონები და ასე შემდეგ. ანუ აი ამ ხელა ინფორმაციის მატარებელია ჩვენი საყვარელი ტაროს დასტა, ვისაც მართლა უყვარს და იცის მისი წაკითხვა. მე კი შევეცდები ხშირად ჩაგიწეროთ რაიმე მსგავსი შემეცნებითი საინტერესო ვიდეოები ტაროს, ეზოთერიკის და მაგიის შესახებ და თუ კი თქვენ რამე კითხვები გექნებათ და რაიმეში გარკვევა გჭირდებათ და დამიწერთ კომენტარებში, შევეცდები თქვენი კითხვებიც დავაკმაყოფილო და გაგცეთ პასუხი.